კახი კალაძის უცნაური მიმართვის კიდევ ერთი ადრესატი, ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შალვა ნათელაშვილი არის ახლა, როგორც მატყობინებენ სატელეფონო ხაზზე პირდაპირ ეთერში. ბატონო შალვა, მოგესალმებით, თუ მოისმინეთ თბილისის მერის ეს განცხადება და რა პასუხი გექნებათ? კი, პატივი მქონდა მომესმინა. პირველ რიგში მე მინდა მივულოცო თქვენს მაყურებლებს დღესასწაულები, რაც დადგა უკვე ახალი წელიწადი შობა, ძველზე ახალი წელიწადი აგერ ნათლისღება შემოდის. ბედნიერება მინდა გისურვოთ, არასოდეს ის ტრაგედიები, რაც ჩვენ ვნახეთ გუშინ, აი ამ საწყალი დაღუპული განადგურებული ხალხის ბავშვების ცხედრების სახით არასოდეს ჩვენს მიწას არ ენახოს და მე ხლა ამ საკითხზე რა შემიძლია გითხრათ, კალაძის მიმართ და მისი ზრდილობის ასპექტში განსაკუთრებით არც ადრე ვიყავი მაღალი აზრის და ახლაც რამე ახალი ჩემთვის არ მოხდა ეხლა რა ინტელექტიც აქვს კაცს და რა გაქანებაც, ნუ იმიც გადის იოლას, მაგრამ სამწუხარო ის გახლავთ, რომ დედაქალაქის მერია, მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი ეთიკის, კულტურის და მეცნიერებით ცნობილი ქალაქის მერია და ის იყენებს აი ამ ფრაზეოლოგიას ოპონენტებთან ურთიერთობაში, რის გამოც მე ვუხდი თბილისელებს ბოდიშს. ეხლა რაც შეეხება მის გაწიწმატებას, მილად რო ვთქვათ, რაც უკვე აგრესიულ სტილში გადაუვიდა, აი ამ ინტერვიუს მიხედვით, გამოიხატება და გამოწვეულია იმით, რომ მე გუშინ ვამხილე, როდესაც გავედი 11 საათზე, აი ამ შემთხვევის ადგილზე, ვამხილე დანაშაულში, რაც გამოიხატება ყაზახტრანსგაზის ხელში ჩაგდებით. ეს არის მისი საკუთრება, კალაძის. და არავინ არ დაიწყოს ეხლა რომ აი მაკაცარიას სახელზეა გაფორმებული ვიღაცა შენგელიას სახელზე გაფორმებული. ეს არის კალაძის საკუთრება, რომელმაც წაართვა ყაზახ ინვესტორებს აღნიშნული მილიონიანი, ძალიან მონგებიანი კომპანია, ჩამოაწერა ვალები, რომელიც უნდა გადაეხადა ძველ მფლობელებს ბიუჯეტისათვის, აპატია 100 მილიონამდე, 80 მილიონი, მაგრამ 100 მილიონი იყო და რაც არ გაგვეგო აი ეს შავნელი მახინაციის ასავალ-დასავალი, როგორც ხდება ხოლმე, გააფორმა ოფშორში. ოფშორი კიდე ნიშნავს რას? უკონტროლო ზონა, არამოთანამშრომლე ზონა, იქ არ უშვებენ არც აუდიტს, არც ოპოზიციას, არც პოზიციას, არც კონტროლის პალატას და ეხლა ეგონა რომ როგორც აგერ არსენალი ჩაიგდო ხელში 80 ჰექტარი სამების ტაძართან და მილიარდიანი ქონება დაიწია და ელოდება ეხლა რომ იქ ჩამოიყვანოს თავისნაირ თაღლითი ინვესტორები და დააწყებინოს იქ კორპუსების მშენებლობა. ეს გავიგეთ რა თქმა უნდა არსენალის ამბავიც ადრევე, მაგრამ ეგონა რომ ამას მაინც ვერ გავიგებდით, მაგრამ რა თქმა უნდა არ არის დაფარული რაც არ გაცხადებს, ეს გავიგეთ და მას აუცილებლად მოუწევს პასუხისმგებლობა ამ ქონების დაბრუნება. მე გული მწყდება იმაზე, რომ როგორ დავაბრუნებთ იმ ანგელოზ ადამიანებს, ვინც გუშინ ამის უპასუხისმგებლობის შედეგად დაგვეხოცა. ერთი საათი რო დააგვიანო გაზზე გადასახადის გადახდა, იმ წუთში გითიშავენ და ხტოვებენ ცივ ბინაში გაყინულს და მშიერს და აგერ ის რა ქვია ბათუმში მოხდა, მაგრამ არ მნიშვნელოვანი პოლიტიკა ერთია. დედა და შვილი გამოიყინენ შარშან და ერთ თვის შემდეგ აიპოვეს რომ გამოთბა სიტუაცია მეზობლებმა, ხო? აქ მადლობა ბატონო შალვა. იხოცება გაზის გაფეთქების შედეგად სტატისტიკურად წელიწადში 30 ადამიანს ვკარგავთ. 30 ადამიანი ეს დაახლოებით ომში არ იღუპება. აი საბჭოთა კავშირს არ დაუკარგია წელიწადში ავღანეთში ომის დროს 30 ჯარისკაცი. ბატონო შალვა, ეს ომია მადლობა. უნდა დაგემშვიდობოთ ჩვენ ხალხი იქნება გამარჯვებული და ესენი აგებენ პასუხს. აი ეს ვაპატიეთ ლიტერატურული გამოთქმა არ ვუძველობ, ეს ვირთხები, სახელისუფლო ვირთხები, რომლებმაც ხელისუფლება ჩაიგდეს ხელში ფულით, მოსყიდვით, ძალდატანებით და გონიათ რომ ეს მდგომარეობა იქნება სამუდამო. სამუდამოდ არ არსებობს არაფერი, არც სამყარო არ არის სამუდამო და მით უმეტეს აი ამათი ბოგინი ძალიან მალე დამთავრდება. მადლობა ბატონო შალვა, ახლა მატყობინებენ რომ.